Ehanda vacham, me khasra simtara melo debian dili jandra. Rogora khat karga khas ho. Eti simgara unda gala ke to khas me jera. Ara vaso, khas me jera, mel me hi mane. Ver, u kase sa der khata ro ta musika esmis. Aekhla, mero ama tumle ro, ichi ichi ro gel gel, esne kwals beben ara. Ki rasebian, dedali khatmebi. Ეს ერთი ყოლა დედალია, ხო? ხალო გნახე ფეხში შველი, ნახე აი მაძია, ხობა სიმღერა, რა ხო? ეგორი ენერგიის სავსენი არია, ხედავ შენ? ხელუზებია, როდის გავალთ რომ გამოვლენ შეიძლება. ვა, გენაცვალე რა. ეხლა წყალი გინდა წყალი, წყალი დაგის ხათ. აი წყალი, წყალი, ნახე სათ სად არის მაგათი, სა შადრევანი, შადრევანი აქვს, ნახე? ვა, ნუ აღელდებით რა, ნუ აღელდებით. შენთან ახლაზე აღელდნენ, აჰ. ეს ბუმბული პირში რა ჩამიფრინდეს, რა მოხდება? ხმა არ დავკარგო, ხო? არა. ბატონო, ეს კვერც დილი გუმს ხო არ ყვაპავს ხოლმე? არა, ეს და საერთოდ გიზდები შე მიყვარს კვერცხი რა. აი, ყველანაირ ფორმაში. შენ წარი, მოხარშული. არა, უმი მანდა მაინც არ მიყვარს, მე რა ზეში უნდა ჩაახალო კვერცხი. და უნდა შეჭამო, ისეთი კარგი ხმა გექნება. აა, გენაცვალე, ნახე როგორი პროფილი აქვს. ხო, ლამაზი პროფილი აქვს, ნახე როგორი? და თვალებიც რა ლამაზი აქვს. ხა, როგორ ახარ გენაცვალე შენა? შენ რა საყვარლები აქვს? გიზები ხათამი ისე მიყვარს რა. ხო ხარ კარგა? არა. აი, აი. არა, ნუ გეშინია, გასო რა საპარაკო. გენაცვალე, ნახე რა წყნარია. აი, იქო შნობიდა. აი, შენ და ჩვენ არ გვინდა სხვანეთ არება. იცი ახლა რამდენ დაჩე გავს აქ რომ ვიმღერო? ახლა როგორ დამშვიდნე? ორივე ჩემო საყვარლებო რა, როგორი დასაფასებელია ხათანი არა? ბავშვებს პირველად თავარ ესეთ ფაბრიკაში ციხათმის და შენ ეს თასრო გამოყოს მე რა საყვარლები ხართ? მოდით, მოდით. აპარატი ტელეფონ, თურმე შეხვა არ შეიძლება. მაგრამ რაღაც გამონაკლისი დღეს დაუშვეს, რადგანაც უნდა უმღეროთ ჩვენ ახლა აპარატი ტელეფონ. ფოტოშოუს გერმანელები არიან ხაბატონები. ო, რა კარგია, ნახეთ ერთი პროფესიის სავარ შეიძლება. გერმანელები და გერმანელები. ახლა მაგრამ გერმანოს უნდა დაელაპარაკო დღეს რა. ხაბატონები ჩელია. მე მიყვებოდით რომ ლექტორი ყავს გპ-ში და აი მაის ისტორია მე რა თქმა უნდა ვიცი. ეხლა მე რა არა არა ახლა ეს რაღაც ისკარტები. მოდი. აი გენაცვალეს რა. ვა, ბანანე. მაინელიბე, აბარ ამასია ზია. ამასია რა. ნავიკო, ხო, ხო. ზია და ნავიკო, აბარა, ხო. მე რა ქართველები არიან უკვე. გერმანელები იყვნენ, მაგრამ ეხა ქართველები და. კაკანებს ეტავე? აი აბა რომელი კაკანებს ეს ნახოთ რა. გენაცვალე არ აღელდე რა, ჩავამაზი კვერცხია. ეხა თქვენ დადეთ ეს კვერცხები, ხო? ეხა დადო კვერცხი. ვა! ой გენაცვალე, ნახე როგორ გულია რომ არ გაწყდეს. ვა, რა ჭკვიანი ყოფილა სტაფარი. ახაფან ფედეთ ტვინი ქონდა მე არ ვიცოდი რა. ნახე. აი გამოაქვს ნახე უნდა. აი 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 აი. აა ეს გამოაგორა, ფეხით გამოაგორა. ვა ფენაცვალე რა ჭკვიანი დაბადებული ესა გაცო ხედავ. ყველა ეს ჭკვიანია. ეხლა ხო თურმე გერმანია იყო, არა ეს ქართლები გერმანულები იყვნენ და მინდოდა გერმანულად გავასებო, გამახსენდა ჩემი ლექცია გერმანულს. აი გპ-ში ვასწავლედი მე გერმანულს რაღაც რამოდენიმე წელი და ბოლოს უკვე მივდიოდი მე
Sakam ce poam sam și rero și că mi-l dio, nici tu ne bebi, pe de acolo mă voce oba. Stavsta, bolo lecție, ceva tare, da, interesat. Catedras, catedris gram, gese, pedagog, epsro, ale mori baf și citro gori, ori ați mor bude, tau cu mogul de gelice, un lecție, epsro. Ara în arastende. Ara în arastende, da, interesat, cit catedra, alexie, bia, ce se ce, eteris, nu, ești chiar bavie, eteris lecție, da, germaus, chiar va sau le, deci ce curioză supă. Irodioni, am ascaraul obsactorem, spaske arafers agetev samotakhshi. Ver getqit pirvelad katami gachda tu qvertsi magram getqit rom katami qvelade pirveli moshinaurebuli prinvelia romeli zvel chinetchi jer kidev zvel tselsagritsqit 1400 tsels moixsenieba rogorc mtel sofrioshi chinetchi chinauri prinvelis esakheoba popularulia da qovel tsels 160 miliard qvertsa zatarmoeben dgeisatvis katmis 150 sakheoba tsnobili qovel tsliurad ki ert katams 240 qvertsqit dadeba sheuzlia.